გადა გამარჯობა მეგობრებო და ჩვენ დავბრუნდით სუფრისკოვზის სამზარეულოში და დღეს გავაკეთებთ ყველაზე პოპულარული ხალხის ყველაზე პოპულარულ ან ნაკლებად პოპულარულ საყვარელ კერძებს. და მთავარი ჩვენი ობიექტი იქნება Lady Gaga, რადგან ჩვენ მასზე ვგიჟდებით. რატომ დიმიტრი, რატომ იქნება Lady Gaga? რატომ იქნება ჩვენი Lady Gaga? იმიტომ რომ 30 სექტემბერს გათამაშდება 20 საათზე Facebook-ის live-ში, Coca-Cola Bottlers-ის page-ზე გათამაშდება სხვადასხვა საჩუქრები, მათ შორის Grand Prix იქნება პარიზში. იქნება Lady Gaga-ს კონცერტი. ამიტომ ნელ-ნელა შეგიძლიათ რომ უკვე უფრო და უფრო იაქტიუროთ, რადგან 30 სექტემბერს თქვენ დაგროვებული ბილეთები ჩაიყრება დოლურაში და გამარჯვებული გამოვლინდება. კი. ვინ მოიგებს Lady Gaga-ს საოცნებო ბილეთს? ასევე Lady Gaga-ს გარდა არის iPhone-ი, არის JBL-ის დინამიკი და ბევრი სხვა პრიზი. და iPhone-ის მოგება შეგიძლიათ როგორ? თამაშ თუ ითამაშებთ აპლიკაციაში. თამაშით. პირველი გავაკეთებთ ისე Queen Bee. Beyoncé. კი ბატონო, და დღეს საბა იქნება ჩვენი მთავარი სუშეფი, რომელიც გააკეთებს ამ ყველა კერძს ჩემი კარნახით. აი, ნახეთ მე უკვე სულ გახსნილი მაქვს. წიწაკარმა დაიჭირო, ხო იცი? ხაჭარული ხაჭაპური. 145, 165. აი დავიწყოთ ახლა უკვე მომზადება. კაი, პირველად გავაკეთებთ Beyoncé-ს საყვარელ კერძს. დავბრუნდით სამზარეულოს განწყობაზე და როგორც ვთქვით, ახლა გავაკეთებთ Beyoncé-ს ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ კერძს, რომელსაც ქვია mushroom chorizo taco. მომეც დანა. რომ დავჭრა სოკო. ძალიან წვრილად უნდა დავჭრათ სოკო. ასე. გადავწყვეტეთ ერთ რაღაცას გავაკეთებინა, რომ მოკლედ სხვადასხვა პოპსტარების საყვარელი და უცნაური კერძები მოგეძებნა. აი Dua Lipa მაგალითად შაურმა ჯიგარია რა, რაღაცნაირი სხვანაირი ხალი არის და. აი ავოკადო გავაკეთე. და თურმე ჩვენი Beyoncé ყოფილა ვეგეტანარი. ყოფილა ვეგანი და თურმე არ ჭამს, არა, არ ყოფილა ვეგანი, რაღაც წითელ ხორცს არ ჭამს. მადლობა Beyoncé-ს, რომ ეს ამის საშუალება მომცა, რომ აქ ყოფილიყავი. მადლობა Beyoncé-ს. მადლობა Beyoncé, რომ დღეს ჩვენზეა ეპიზოდი. აი ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ვარსებთ. Ай, какой у нас был парень хороший. ეს არის საბა საყვარელი ტაფა. ჩემი ახალი ნაყიდი ტაფა. და პამინდორი ჩაუშვათ ეგრევე. არა. ანუ ამას ვაკეთებთ ახლა იდეაში ტაკოებს, ჩვენ ხორცის მაგალითად უნდა გამოვიყენოთ ეს მასა, რომელსაც უნდა შევურეთ სხვადასხვა სუნელები. კაკოებს რა პონჩი, კაკო YouTubers? მეც მაიმონს უნდა გაასწროს. გვეწვიე და გაგაცნობ. კაკო რო გვესტუმროს ისე გამიხარდება ხალხო, ჩემი საყვარელი YouTuberi არის კაკო. მე ცალსახად ღიად ვიძახი რომ კაკო ყველაზე მაგარია, ყველა დანარჩენი მაგაზე ბანძია. აი ეგრე. კაკო, განძი, ხვები, ბანძი. ამასობაში დავასხო ტაფაზე ზეთი და ჩავშვათ. ყველაფერი ჩავშვათ ჩიგით. რაღაცა მის სუნი წამოვიდა. არა ეს კაი სუნი, მაგრამ ჰაერში დგას იმ თმის სუნი. ბიჭო, აი ეს რა, ჩვენი პარიკი შეიტრუსა. ასევე ეს უნდა ჩავშვათ ჩიგით, ჩავშიგნით. წითელი პომიდორი. წითელი და ტომატა, ხო? ცოტა. ეს რა არის ძირა? ყუმინი, ძირა. ნახევარი ეგ. და მე გემოზე გავსინჯოთ. მე black pepper-ი. გაკეთდება კიდევ Beyoncé-ს საყვარელ კერძს გაგიმხელ. მუსიკას ხომ მოვსვიოთ Beyoncé-სას. ფონად. სამორიჯერ. იმ Beyoncé-ს შულს რა ქვია? Beyoncé-ს მენეჯერი როა? Blue Ivy, ხო? Blue Ivy, კი. სახში მოდის ესე დაღლილი კონცერტიდან ფეხზე იხდის და Blue Ivy მოდი შვილო ჭამე და ამას უკეთებ. მასაჩუს ბავშვს. სანამ ეს კარგად მოითუშება და მოიბრაწება, Beyoncé ძალიან უყვარს ბანანი ჩაწობილი კეჩუპში. ფუ, აზე ხარ? ეუნები გონი მიაწყო. მიდი. ჩავაწო კეჩუპში. წინკი. ხო არ მინდა. მე უცნაური გია. სტრანია. თითქოს რაღაცა соуსი შემზადებული უკვე. არ შეჭამდი, მაგრამ გული არ ამერია. ხო რა. მადლობა Beyoncé-ს, რომ ესეთი მაგარი
მარტო ბანანი უფრო ასწორებს და მაგდომ ვიდეოზე მარტო ბანანი ძალიან ასწორებს კეჩუპის გარეშე. მე დღეს იმიტომ დამიძახეს, რომ დახმარება ჭირდებოდა. შეგიძლია ხა შემოწიო ეგ გვერდზე აქეთ. ეს არა. ეგ შემოწია. ეს გაწია გვერდზე. ეხა აიღე ერთი წელი ეს. აიღე შემთხვევით. უნდა ჩაყარო ესო. კაჩი ლეთრუს ტაკოები არის რა. მივხვდი, ნიჭამია. ეს ესე. მაგრამ მაგით არა. ცოტა აიზბერგით ალბათ, ხო? მეგონი. არა, იმით არა. ნიჭა და პომიდორი ჩავდა, იქნება მართლა კარგი. სოფლის გემოა. ასას გავს. იქ ხორცი იყო? სოკო. მოკა იყო. მოგია. სუდი არა ხო? ანუ ეგ ხორცი რო არ მეჭმოდა შევჭამდი რა. მეც მაგარია ძალიან. ხორცი რო გეჭმა ეს ატომარია. მადლობა ბიოს რომ ესეთი ძალიან მაგარი კერძი გააძრე. კეჩუპი და ბანანის კომბოც და ესეც ერთად შევაფასოთ რამდენი კეჩუპი და ბანანის კომბო არა. ნუ. რამდენი 10-დან? 4. 4 ხო? ეს ეგრე. ანუ ევერიზე ცოტი. ხო, ევერიზე სული. ეს ევერიზე კარგი. ეს 4, ეს არის 6 ალბათ რა. შემთხვევით 12, 6.5. 6.5? ნოს ეს საბოლოო ჯამში დავწერეთ. მოვიდა 5.5. ანუ 5 და 25. 5 და 25 ჩვენგან ბიოსს. ეხლა გავდივართ დუალიპაზე. ვიწყებთ შეპირებულ დუალიპას საყვარელ კერძს, რომელიც არის ინდული დალი, ოსპის ჩაშუქული ინდურად რა. ანუ ჩათვალეთ ქარი არის, ოსპის ქარი არის ჩათვალეთ რა. ეხლა ამ ყველაფერს გამზადებს საბა და საბას მაქვს ერთი პატარა ჩელენჯი, გაიკეთებს რას? ყურსასმენებს. კი ესე ვეტყვი, მაგრამ მაინც თავისი ინიციატივით და იმით რომ გააკეთოს რა. და ვერ გავიგებ? ხო რა. კაი. და დუალიპას მოусმენ. დუალიპას მოусმენ. დუალიპის მოსმენა ძალიან სასიხარულო ამბავია. კი, გაიკეთებს ყურსასმენებს, ლამაზ და ძალიან კარგს. და ხმას ვერ გაიგებს და აქედან მე ვიტყვი ხოლმე რა უნდა ჩაუშვას. უკვე არ მესმის. ხო. მუსიკა თუ ჩაერთვა, ვერც მე ვაფშე ვერ ხო, დეხ მუსიკა ჩართემედი და ვიწყებთ დუალიპას საყვარელ ინდული დალის გაკეთებას. დუალიპები ჩავრთო? დუალიპები უნდა ჩართო. მაგარია. მომწონს ეს ჩელენჯი. ეს მე საერთოდ ჩემი ხმა? აი, დავიწყეთ, მოდი. პირველი წებ ზეთი უნდა ჩააცხა ამაში. რა? ზეთი. ზეთი. ხო. ესე? აი, ცოტა რა. მეტი? ცოტა. ცოტა უფრო ნაკლები. ცოტა. კიდე? всё? ხო, ანუ შენ როგორც გინდა. მე როგორც მინდა. всё, აი. აი ესე მეყოფა. კაი. ეხა ჩაუშვი ხახვი. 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 სუ. I come and I go. Here for long. And you know Houdini, I come and I go. Damorio. ხო, აჰა. ესე ვქნა ხო? მოთუშე. მოვთუშო. No way. ძალიან აქტიური მოთუშვა წავედა. კაია, მიდი, კაი, შემდეგი რა არის? ეხა სუნელები, კუკუმა, სუნელები. ყველა სუნელი. ყვავილი, ყველა სუნელი. სუნელი, ხო. ყვითელი სუნელი, თუ რა? როგორც ფიქრობ. თქვი. ყველა სუნელი. არა. ყველა სუნელი. ყველა. ზერა. ყველა სუნელი. ყველა სუნელი. ყველა სუნელი ჩაუშვა. ეს და ეს. უკვე. აჰა. კარგი. ეს ალბათ უსვეს დუალიპა თავის სიმღერებს და ეცობა. და ეხა და ამას ამზადებ. ეხა დავუწიო? დავუწიოდნო. 4. 5. და ეხა ნიორი დაჭრი. გვინო? ნიორი. დაჭრი. მე ვიზამე ხა. მარილი დააყარე მაგას. მარილი დავაპიურო? ხო. ესეთი კარგი მოსწავლე არის, დაპიურება უკვე იცის. დაპიურება კარგად ვისწავლე, მაგრამ ეხლა რაღაცა არ გამომდის. დედა დეიწვა. ჩაუშვა. სავა ყოფილა ლედი გაგას ტოპ ფანი. ხო? ხო? ეხა? კი, ხო? რა? კი. რა? ტოპ ფანი ხარ ლედი გაგასე? ფანი ხარ ლედი. ვანილი? ფანი.
არა, ეხლა უნდა ჩავუშვათ პომიდორი. 1-2 წუთი. I'm in love with Judas. Oh, I'm in love with Judas. რამდენი ჩავასხა, ესე? ხო. ზო. კარგი, ბრავო. აბა. შემდეგი მოურიოთ. კარგი ბიჭი. ეხლა ჩაუშვი ესე. რამდენი? თლიანი. თლიანი. ჰა. ჩაასრიხა წყალი. I'm breaking down. I'm breaking down. ჩქარა? წყალი. წყალი დავასხა? რამდენი? სუ? მიდი. კიდე. შო. არ უნდა ჩამესხა? აი დაიგიდე, მიდი, კაი. ამოურიე და უნდა დაუცადოთ რომ მოიხარშოს ოსპი. დაახლოებით 10 წუთი. ჯუდა. No, you can't read it, ma. თანა მე ვამზადებდი სხვა შემდეგი კერძისთვის ინგრედიენტებს, მანამდე ეს მოიხარშა იდეაში და ეხლა დროა რომ მოვიდეს ჩვენი ძმა, მოდი. და დამახტა. ეს უნდა ტომატი უნდა ჩაუშვა შიგნით. შიგთლიანად? არა, ნახევარი. რამდენი? ნახევარი. აჰა. აქ სუწყალია თუ რაღაცეები? რაღაცეებიც არის, მაგრამ დაიგიდე. რაღაც უნდა და მე მგონი ისე ძალიან გემრიელი იყო, ამან რაღაცა ეგეთი მანი ფაფას გემომიცა. ეგეთი უყვარს თუ ასთა რა გავაკეთეთ. ეს მოუხდა. გასინჯე გემოზე? შალ გადმოვდგა? გასინჯე გემოზე. გემოზე გასინჯე. გემო გავსინჯ. რა. არ მომწონს. ალბათ ესეთი უნდა იყოს, მაგრამ არ მომწონს გემო. არ მოგწონს. მე ხო ის ინდური არ მიყვარს. მოიხსენ. მოვიხსნა? კი. რა არ მოგწონს, აბა თქვი? რაღაცნაირი გემოა, ხა ტურმერიკები და კუმინიები და რაღაცა არ მომწონს. დუალიპას კაი გემონება აქვს მოკლედ, რა. და ეხლა დუალიპას კიდე ერთი. ვერ ვიტყოდი. კაი გემონება, კაი ხალი კი. აი რა გასინჯეთ შენი საყვარელი? ეს არის დუალიპას კოკოა. ძალიან ცხარი არის ამის. შევისუნთქე და პროსტა ვისაც გიყვართ ისა ქვია ინდური სამზარეულო მოგეწონებათ არის ოსპის გაკეთება როგორც თქვით და უნდა ინდურის სანალებლები კუმინი გარა მასალა წითელი წაგარა ყვითელი ყვავილი ხახვი ნახევარი თავი 300 გრამი პომიდორის კონსერვი შემდეგ დაახლოებით 200 გრამი 400 გრამი წყალი და შემდეგ დაახლოებით 200 გრამი ქოქოსის რძე და ბოლოს ქინძი ეს ყველაფერი ერთად გავუკეთეთ და ძალიან გემრიელი დალი გამოგივათ ოსპის. ამიტომ ახლა გადავიდეთ შემდეგ ლეიდი გაგას საყვარელ კერძზე. ახლა გადავდივარ ჩვენი ეპიზოდის თავარ გმირზე, ლეიდი გაგაზე. ეს ჩავხურო. ჩახურო. ლეიდი გაგაზე, რომლის კონცერტის გამართება პარიზში და რომლის ბილეთებიც თამაშდება. კიდევ ერთხელ გეტყვით, კოკოკოლის გათამაშებაში, რომელიც 30 სექტემბერს გამოვლინდება 20 საათზე, 8 საათზე კოკოკოლის ლაივში. ხო? ამიტომ აქტიურად ბევრი კოკოკოლას დალევთ, თვითონ დიდი შანსი გექნება, რომ მოიგოთ სხვა კარგი პრიზები კოკოკოლის გათამაშებაში. ამიტომ პრიზი ლედი ჯაჯას კონცერტი, კი ბატონო. New York style cheese sandwich. ეს მოთხრეშილი ფარში. კი, ზუსტად. ტაფაზე და კარაქში შემწვარი. პირველ რიგში უნდა გავხოთ პურები. ამიტომ გავახუროთ ტაფა. ეს რომელიც გახურებულია უკვე და გახავს ჩვენი საბუნია კაცი. შო? ეს კერძი, რომელსაც ჭამს ხოლმე ტურნეებზე. აგე ხალი ბიჭო, ხორცი უყვარს. ამიტომ არის ყველაზე ესეთი რა ქვია, მარტივი არის ყველა შეუძლია გაკეთება და ყველგან ერთნაირად შეუძლია რომ ჭამოს ერთნაირად გემრიელიო. ესე უწერია. არ ვიცი. დიდად თავის პრეფერენციებზე ჭამაში ის არ ლაპარაკობს მედიაში. მაგრამ ეს რა თქვა მე აქ. გავუყოთ ამას? ამიტომ ეხა ესე ამას ვიზავთ, ლამაზად და სუფთად. ანუ აი იმებში სახმანქანაში რო კაკოსნაირ სახმანქანებში რო არის ხოლმე რა. ასე მოვაყრით ისე მარილს, ხო? საკმარისად ლევიდან კიდე შავ პილპილს და სანამ გაკეთდება, მანამდე გავაკეთებთ დავჭრით წვრილად ხახვს. და ამ ხალს უყარს ეს ხახვი უმად რა. მეც უმად მიყვარს.
იმე New York style არის ეს. New York style cheese sandwich. ქვია ამას. ესეთი მარტივი და ესეთი ხალი არის ჩვენი Lady Jaja. Lady Jaja. ეხა ამასობაში ავუჭებ American cheese. Right? ეს აუთხლიშო? კი. ხცალ American cheese ჩაუშვებთ შიგნით. ძალიან კარგად გამოიყურება მე მგონი. მგონი Lady Gaga-ს საუკეთესო მეგობარი იქნება ჩემი. ვაიმე. მეორე პური მეორე პური? მიდი შემას მიხედა. ეს ფარში მომზადა, პურიც გაიხუხა იდეაში. ამას მე შევჭამ. შეჭამე. აგერ უნდა ავიღოთ მაიონეზი, უნდა ავიღოთ ხახვი, ვიღოთ ესა, ასევე პომიდორი. უი. არა, ესე უნდა მეხო. აუ, ტომას გეხვეწები ძალიან გთხოვ, ძამშია. ერთი ჩიჟი-პიჟი გამიგეთ. საიდან იცი მაგის იმის? Fun. Golfis hot dogi. Golfis godoki. Lady Jaja. აი, ბევრი პურია ჩემთვის ამიდა. ძალიან მაგარ მევასება spicy food-ია და ესა spicy? იმედია მოგეწონათ. იმედია გაიგეთ თქვენ საყვარელ pop-star-ებს რაები უყვართ. მე გავიგე რომ ყველაზე კაი გეუბნება Lady Gaga-ს აქვს. ყველაზე ცუდი? საჭმელში, ყველაზე ცუდი Beyoncé-ს და Dua Lipa, просто მე არ მევასება თორე შეიძლება კაია რა. და ასევე მინდა ვთქვა რომ Dua Lipa-ს კონცერტზე დიდი სიამოვნებით წავიდოდი. კი. მაგრამ სანამ ჩვენ წავალთ, თქვენ შეგიძლიათ ჩემო მეყურებლებო წახვიდეთ და რატომ გავმეოროთ? იმიტომ რომ 30 სექტემბერს 20 საათზე იქნება ლაივში გათამაშება, სადაც შეგიძლიათ მოიგოთ Lady Gaga-ს პარიზის კონცერტის ბილეთები. მოგეთ მე ვიდრე რომ აღარ დაკვარგოთ, დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონა ჩვენი გადაცემა, იმედია რომ იაქტიურებთ და იმედია რომ მე ჩვენ დაგულოცავთ რომ ჩვენ რო გითხარით რომ იაქტიურებთ, მაგიტომ მოიგებთ სხვა ძალიან გრანდიოზულ პრიზს. ჩვენ რო შეგვიძლია მონაწილეობა ვინ მონაწილეებდით, მაგრამ მე რეიტყია რომ თქვენ ჩაეწყობილი გაქვთ. ჩვენ ლეგალურად არ შეგვიძლია. ჩვენ ისეც მივდივართ. ჩვენ ისეც მივდივართ. გამოიწერეთ არის არხი და ეს ვიდეო გააზიარეთ, თუ გასაზიარებელი გონიათ რომ არის და დაგვიდექვით გვერდში რომ ერთ დავაშენოთ ჩვენი პატარა კიბერ სოფელი. Bye.